რაც შეეხება ამ კანონპროექტს, რომელიც შეიტანა ვიკადოლიძემ თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენლებმა, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ჯერ ერთი ეს არ არის კოლეგიალობა ოპოზიციის მხრიდან, ვინაიდან ჩვენ ბოიკოტის რეჟიმში ვართ მას შემდეგ, რაც კორცხელის დარბევა არ არის გამოძიებული და არ არის დასჯილი უშუალოდ ხელმძღვანელი ამ კორცხელის დარბევის, ვინც დავალება მისცა ფული გადაუხადა და გამოაგზავნა კორცხელში, და მე მინდა გითხრათ, რომ არც ერთი თავდასხმა ოპოზიციური პარტიის ლიდერებზე გამოძიებული არ არის გაიხსენეთ მუგზარწი კლაურისიდან დაწყებული და დამთავრებული სხვა შემთხვევებით, როდესაც ხელისუფლების დავალებით ხდებოდა მათი ეგრეთ წოდებული ზონდერბრიგადების მოვარდნა ოფისებთან და გახსოვთ რაც იყო. ამავდროულად მედია გარემო, რუსთავი ორის წინააღმდეგ ბრძოლა, მედიაში მიმდინარე პროცესები, რომელსაც უშუალოდ პასუხისმგებელია ეს ხელისუფლება, მე მიმაჩნია, რომ ასეთ ქცევის კოდექსზე შეერთება წარმოუდგენელია, მაშინ როცა ყველა ნაბიჯზე ხელისუფლება არღვევს ამ ქცევის კოდექსს. ეს არის უბრალოდ შირმა, რა შირმითაც უკან უნდა დაიმალოს მთავრობა. ძალიან სამწუხაროა, რომ ამ შირმის მშენებლობაში იღებენ მონაწილეობას ვიკადოლიძე და ადამიანები, ვინც ოპოზიციური პარტიის ინტერესებიდან გამოდიოდნენ და არა იმიდან, როგორ ასიამოვნონ ხელისუფლებას.